აჯობე ხელოვნურ ინტელექტს და მოიგე 50 ლარი და 3 ყუთი ბარემის შოკოლადის ბატონი. და რაში უნდა შევეჭებრო? ჩემს გაცინებაში. და ისე იუმორის გზნობასთან როგორ ხარ? შავად. თუ ნახოთ, წამოვა. შენ უნდა მოიფიქრო 3 ხუმრობა 3 სიტუაციაზე, რომელსაც მალე გაიგებ. ხელოვნურ ინტელექტსაც ზუსტად იგივე დავალება იქნება. მე ვეცდები სიცილი შევიკავო და გამარჯვებულიც ის იქნება, ვის ხუმრობებზეც უფრო მეტჯერ გამეცინება. აბა მზად ხარ? მზად ვარ. პირველი სიტუაცია. ყველაზე ცუდი რამ, რაც შეიძლება მშობელთა კრებიდან დაბრუნებულ გაბრაზებულ დედას უთხრა. აბა ბარემ გამაცინეთ. ჯერ სად ხარ დე? Oh no, la polizia. Oh no. მეორე სიტუაცია. ყველაზე უხერხული რაც შეიძლება უცხო ადამიანთან ლიფტში გაჭედილმა თქვა. ფუშენი, არა და გარკვევით ვუთხარი გოგოსთან გამჭედე მეთქი. გემოვნება აქვს. უი, ბოდიში. So. მესამე სიტუაცია. ყველაზე უცნაური მიზეზი რაც შეიძლება უთხრა მასწავლებელს, როცა დავალება არ გიწერია. დავალებას ვწერდი, მაგრამ ფანჯრიდან მეზობლის ძაღლი შემოფრინდა და მიკუჭა და გადამიგდო. მას გუშინ ღამე ქურდები შემომივიდნენ სახლში და ან დავალება უნდა წაგართოთ, ან ქართველობაა. დავალება გავატანე. ვაფასებ შენ საქციელს. არ გამეცინა, მაგრამ 1000-ს გიწერ მაინც. გაიცინე. ყველაზე ხშირად გამეცინა გიორგის ხუმრობებზე. ამიტომ 3 ყუთი ბარემის შოკოლადის ბატონი და 50 ლარი შენია. მადლობა. ეს მაგაც მოაგებინა რა. და შენი აზრით, რომლის ხუმრობები იყო უფრო სასაცილო? მონიშნე ეკრანზე.